გამარჯობა ნიკოლოზ და გამარჯობა მარიამ. გილოცავთ ახალ წელს, მრავალს დაესწარით. გავიგე წელს ძალიან კარგად იქცეოდით. დედას და მამას არ აბრაზებდით და უჯერებდით. ეს ხომ ძალიან კარგია. ნიკოლოზ, გავიგე ფეხბურთი მოგწონს. ამას რა ჯობია? ასევე გავიგე, რომ ბაღშიც დადიხარ და აპირებ ფეხბურთელი გამოხვიდე. მშობლებს დაუჯერე, კარგად ისწავლე და დარწმუნებული ვარ უამრავ წარმატებას მიაღწევ. მარიამ, ჩიტმა ამბავი მომიტანა, რომ ცეკვა, სიმღერა და ხატვა გიყვარს. ეს ხომ შესანიშნავია. ასევე ვიცი, რომ ჩოგბურთითაც ინტერესდები, ხოლო ყველაზე ძალიან ექიმობა მოგწონს. ასე გააგრძელე, კარგად ისწავლე და ვიცი საუკეთესო ექიმი იქნები. ბავშვებო, მომავალშიც კარგად მოიქეცით. დედა და მამა არ გააბრაზოთ, უფროსებს დაუჯერეთ და სანტა კვლავ გესტუმრებათ. იმიტომ რომ ხომ იცით, სანტა ყველა კარგ ბავშვს მოინახულებს. ახლა კი ჩემი წასვლის დროა. გილოცავთ ახალ წელს! Ho, ho, ho! Merry Christmas!.